პეტრე ჯვარცმის დროს რო ამბობს ქრისტეზე არ ვიცნობო და შემდეგ ხო პეტრე როგორ განიცდის, როგორი დიდი სინანული და ქრისტე რო მიდის პეტრესთან, პეტრეს არ ეუბნება ქრისტე შენ იქ რა თქვი ჩემზე, როგორ ქრისტე ეუბნება პეტრეს ეგ გიყვარ ვარ? სამჯერ ეკითხება და აი ეს გიყვარ ვარ, ეს არის აწმყო დრო, ხო? ეხა შენ რა განცდაში ხარ, ეხა ამ წუთას შენ ჩემს მიმართებაში როგორ ხარ? და პეტრე ეუბნება მიყვარხარო უფალო, ხო იციო და მაშინ დამწყსეო ჩემი ცხოვარი და ანუ კაცობრიობის მოძღვრად დააყენა და ანუ აქაც ის ჩანს, რომ ქრისტეს ღმერთს არ აინტერესებს შენ გუშინ რა გააკეთე. იმ ქრისტეს აინტერესებს დღეს როგორი ხარ შენ. თუ გუშინ რაღაცა გააკეთე და დღეს ისე შეიცვალე, რომ შენ ის არ გინდა, თუნდაც ის ცოდვა რაც ჩაიდინე გუშინ. აი იმიტომ რომ ადამიანი ხო აწმყო დროში ცხოვრობს. იგივე ხო შეიძლება სიკეთეზე ითქვას. აი მაგალითად გუშინ რაღაც კარგი გააკეთე, მაგრამ დღეს უკვე ცუდს აკეთებ. ის რომ გუშინ კარგი გააკეთე, ის უკვე გუშინ იყო, ის დღეს ხო არ არის და აი ეს არის რომ გიყვარ ვარ, ანუ აი აწმყოში ვინ ხარ, როგორი ხარ.।